როკისა და მეტალის კულტურაში, როცა ქალ ვოკალისტებზე საუბრობთ, აუცილებლად გაგახსენდებათ ტარია, Nightwish-ის ლეგენდარული სოლისტი. ასევე შეიძლება გაგახსენდეთ ემილიც, Evanescence-ის სოლისტი და ალბათ ბოლო დროს ერთ-ერთი პოპულარული მომღერალი ემილი არმსტრონგი, Linkin Park-ის ახალი წევრი. მაგრამ არის ერთი ადამიანიც, რომლის ნიჭიერებაზე იშვიათად საუბრობენ. ეს ადამიანი არის Spiritbox-ის სოლისტი კორტნი ლაპლანტი. ძაორცარი ხმა, გროული და სქრიმი. კორტნის ჩემი აზრით აქვს ყველაფერი, რაც იდეალურ ვოკალისტს უნდა ქონდეს. აღარაფერს ვამბობთ მის მეუღლეზე, რომელიც თავისი გიტარით იმავე ბენდში სხვათა შორის ცალკე ვარსკვლავებს ეთამაშება. ამ ბენდს აქვს თავისი განსაკუთრებული ხასიათი და ეს ხასიათი ქმნის მათ ჩემთვის თანამედროვე მეტალის ერთ-ერთ საუკეთესო ბენდად. ამიტომ დაიმუხტეთ ენერგიით და ჩაუჯექით Spiritbox, რადგან ისინი ნამდვილად გამოგაცლიან მაგ თქვენ ენერგიას ბოლომდე.